გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Ჩემი აზრით და რასაც ვიხსენებ ნელ-ნელა ფაქტებს, ნამდვილად ეს ადამიანი იყო მოსული იმისთვის, რომ ეს ღონისძიება, ეს ოპერაცია ჩაეტარებინა და ფული წაიღო აქიდან. Სხვა მიზანი, სხვა მოტივაცია მის მოქმედებებში მე ვერ შევამჩნიე, ვერც მაშინ და ვერც მას შემდეგ. Თუმცა ამ ძევლობისას მქონდა სხვადასხვა ვერსიები, რატომ შეიძლება და ყოფილიყო ეს, მაგრამ ძევლობის 7 საათის შემდეგ ჩამომიყალიბდა აზრი, რომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ იმ თანხის წასაღებად ჩატარებული ოპერაცია მის მიერ და სხვა მიზანი მას ჩემი აზრით არ ჰქონდა. Ბანო ირაკლი, მომიყევით. Აი, პირველად როდის შენიშნეთ თავდამსხმელი, სად იმყოფებოდით, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ზუგდიდში ბანკში შეხვედით, რა მოხდა შემდგომ? Ზუგდიდში ბანკში შევედი, სადაც პარასკევს უნდა მივსულიყავი, ბარათის დამიმზადეს და უნდა ამეღო, პარასკევს უბრალოდ გადამავიწყდა იქ მისვლა და მივედი გუშინ, სადაც მქონდა რეალურად ერთი წუთის საქმე, ავიღე რიგის ნომერი და დაველოდე ჩემ რიგს და როცა ველოდებოდი ამ დროს მოხდა გასროლა, გავიგონე გასროლა, გავიხედე კარისკენ, ანუ იქით, საიდანაც გასროლის ხმა იყო და დავინახე, რომ შემოვარდა შეიარაღებული ადამიანი. Ერთ ხელში ეჭირა ავტომატი, მეორე ხელში ეჭირა ხელყუმბარა და დავინახე, რომ დავარდა ეგრეთ წოდებული კალცო, ანუ დამცველი ხელყუმბარის, ანუ ეს ნიშნავს, რომ მან ხელყუმბარა მოიყვანა საბრძოლო მდგომარეობაში. როგორც კი შემოვიდა ბანკში, აი ეს ვიდრე დამიზუსტეთ, ბატონო ირაკლი, ვიდრე როდესაც ის შემოვიდა ბანკში, მან მაშინვე საბრძოლო მდგომარეობაში მოიყვანა ხელყუმბარა? Და რა თქვა? აი რა თქვა? შეძახილი იყო დაწექით, არ ვიცი, აი რა თქვა? დაწექით, თორე დაგხოცავთ თქვენი, ეგეთი იყო ციტატა. Ამის შემდგომ რა ხდება? 7 საათის განმავლობაში ამ ადამიანს ეს ხელყუმბარა ასე გახსნილი უჭირავს, ვიდრე განვითარებას მოყვებით დეტალებით. კი. კი, 7 საათის განმავლობაში მას ეს ხელყუმბარა ასეთივე მდგომარეობაში ეჭირა ხელში. Ну, როცა იღლებოდა ერთი ხელი, გადახონდა მეორე ხელში და ესე 7 საათის განმავლობაში. Შემდგომ ის ეძებდა კონკრეტულ ადამიანს, რა ენაზე მეტყველებდა პირველ რიგში? Ქართულად მეტყველებდა, ну, საკმაოდ ნორმალური გამართული ქართულით. Ჰქონდა რაღაც კილო, მაგრამ აი დაზუსტებით ვერ გეტყვით რა კილო არის ეგ. Ხო, ну, მთელი ამ დროის განმავლობაში ცდილობდა, რომ ანუ თავიდან პირველ ეტაპზე ესე რომ დავყოთ, ანუ ცდილობდა ხალხის შეშინებას მაქსიმალურად და შემდეგ უკვე ცდილობდა მიიღო ის რისკისაც მოვიდა, ანუ მიიღო ის თანხა. ვინმეს გამოეცნაურა, ანუ ვინმე სთან ქონდა კონტაქტი შემოსვლის დროს? Არა, ყველა ადამიანი მას ბუნებრივია შიგნით დახვდა, მას არავინ აღარ შემოუშვია გარედან, ხომ? Ხო, არა, გარედან, რა ვიცი, დაინახა პოლიციელი, რომელიც კიბეებთან, ანუ ბანკის შესასვლელ კიბეებთან იდგა, რომელსაც დაუძახა და მოდიო უთხრა პოლიციელმა, რაღაც მოეფარა, იპოვა მოსაფარებელი ადგილი და დაიკავა პოზიცია. ანუ არ შემოვიდა. Შემდეგ არ ვიცი, არ შემინიშნავს, რომ ვინმესთან კომუნიკაცია დაემყარებინა, ანუ იმის გარდა რომ ის ითხოვდა მენეჯერის გამოყვანას და მენეჯერი ან მენეჯერს ეძებდა, იძახდა რომ მენეჯერი მოვიდესო, შემდეგ აუხსნეს რომ მენეჯერი ადგილზე არისო. მენეჯერის სახელი და გვარი მან იცოდა? იცოდა სახელი და გვარი, ვისაც ითხოვდა? მე მისგან მენეჯერის გვარი არ გამიგია, არა. კი ბატონო. შემდგომ რა ხდება? შემდეგ ითხოვდა მენეჯერის მოვალე, შემდეგ ითხოვდა მენეჯერის მოვალეობის შემსრულებელს, თუ ვინ შეიძლება და ყოფილიყო. Ну, ერთ-ერთ ბანკის თანამშრომელ გოგონას, ბანკის თანამშრომელი გოგონა აიძულა რომ გამოსულიყო, მისი რაღაც სამალავიდან მაგიდის ქვეშ იყო შემძრალი და უთხრა რომ ასულიყო მეორე სართულზე და მოეძებნა მენეჯერის მოვალეობის შემსრულებელი და გააფრთხილა რომ თუ ის დროზე არ ჩამოვიდოდა, მაშინ აქ
ძევლებს, სხვა ძევლებს დახოცავდა. Ეს ადამიანი ავიდა და ნუ ჩამოვიდა ცოტა ხანში და უთხრა რომ მან სხვა არავინ იყო იმ ხალხის გარდა, ვინც იყო მთავარ დარბაზში. Ai Irakli, romit hrat, kueništa večni lebanu, iz puls, edzebda bankši, da mașem dgomrat, bankši, puli veri pova, an vermi agnu adamian, svinț, pultan sloma, sa se utkvat, slomi sașoale bas misem da, amișem dgom da ițo, man adamian eptan misula da, sa kutari mothone bis gajgere, ba, tu es paralelurat hdebanu, rodis ițrepsis, kuentan contact, piruelad vistan midis, da rastros, rogorčans mașin. Ჭირდებოდა მაღალი საჯაროობა მედიის ყურადღების ცენტრში ყოფნა, რომ რაღაცნაირად კომუნიკაცია ჰქონოდა ხელისუფლებასთან. Ეს გზა აირჩია მან. Ანუ ჩემი შეფასებით რა შტაბეჭილებას დამრჩა, ამ ადამიანს ჰქონდა რამოდენიმე გეგმა, ანუ გეგმა ბედას შემდეგ. Ანუ პირველი ალბათ მენეჯერი და მენეჯერის დახმარებით რაღაც თანხის გატანა ბანკიდან შესაძლოა. Amas როგორც ვარიანტს ისე ვუშვებ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მას იმის შემდეგ რაც ბანკ მენეჯერის და მენეჯერის მოვალეობის შემსრულებელის და ანუ მათი მსგავსი ვერავინ ნახა, ფული აღარ მოუთხოვია, არც მოლარეები უძებნია, არც არაფერი, ანუ ჩეულებრივად მიიღო ეს მოცემულობად და დანამძევლები აგვიყვანა ზედა სართულზე და ამის შემდეგ დაიწყო იმ მოთხოვნების გახმოვანებაზე მუშაობა, რა მოთხოვნებით შემდეგ უკვე ყველასთვის გახდა ცნობილი. Ვინ გამოარჩია მან ძევლებიდან პირველი და რა მოსთხოვა მას? თავიდან აი თქვენ მსმიერ ხსენებულ ადამიანს დავით ხვიბლიანს. დავით ხვიბლიანს მიმართა, რომ ანუ თუ ქონდა მას ტელეფონი. Da, m-am dat და stura, da, și-am degut rarom. Da, ereca, astormeci, da, aveți era situația rații cu adgaz. Da, ereca, madame, ma astormeze, da, aguța era uitareva. Da, am, madame, ma, da, ereca, că tumța, da, uite, ce-am degat să cuire, da, liar tuli, armuci, da, astormeta în comunicația, ramodenimi, da, ereca, și-am degat, s-a băut jamșii. საკმაოდ რთულად, მაგრამ მე მგონი ბოლოს გაიგეს, რაში იყო საქმე და რაზე იყო ლაპარაკი. Რამდენჯერმე დარეკა 12-ზე, ირაკლი? Რამდენჯერმე მოუხდა დარეკვა? კი. რატომ ვერ პირველ ჯერზე უთხრა, რომ ბანკს ძარცვავენ ალბათ, ხომ? არ დაიჯერეს? Ო, არა, რაღაც ძალიან, ვიცი, არაადეკვატურ კითხვებს უსმევდნენ და ანუ დებილია გაუთიშეო, უთხრა ძარცველმა და შემდეგ ისევ თავიდან სადეს დარეკვა. გასაგები. ამის შემდეგ უკვე უთხრა, რომ მოეძებნა Facebook-ზე TV პირველი და დაკავშირებოდა TV პირველს, მან უთხრა, რომ Facebook-ით არ სარგებლობდა და აქედან გამომდინარე, მას Facebook-ი არ ჰქონდა. Ამის შემდეგ უკვე გადავიდა სხვა მძევალზე, რომ მოთხოვა ტელეფონი და ფეისბუქი და ამ ფეისბუქის საშუალებით TV პირველის მოძებნა, მაგრამ ამ მძევალს აღმოჩნდა, რომ ტელეფონი ბოლომდე დამჯდარი ჰქონდა, შემდეგ კიდევ ერთ მძევალს მიმართა, რომელსაც ანგარიში არ ჰქონდა ინტერნეტი და შემდეგ უკვე მოვიდა ჩემამდე და მე ვუთხარი, რომ ჰქონდა ტელეფონი და იქნა გამომდინარე, რომ ძალიან კარგად ვაცნობიერებდი საფრთხის ხარის რა საფრთხეში ჩვენ ვიყავით ფაქტიურად, რა ვიცი, ჩემი აზრით საკმაოდ რაღაც ბეწვის ხიდზე გავიარეთ, საკმაოდ პატარა იყო იმისი შანსი, რომ იქ არავინ დაშავებულიყო, ისე გამოვსულიყავით და ჩვენი შანსი რეალურად იყო იმაში, რომ საჯარო გამხდარიყო ეს ინფორმაცია, ანუ პოლიციისთვის მიგვეწვდინა ხმა, რომ არავის გასროლა არ განეხორციელებინა, რადგან პოლიციამ არ იცოდა ჩემი აზრით და როგორც ჩანს მართლა არ იცოდა მაგწოთისთვის, რომ მას ჰქონდა მომართული საბრძოლო მდგომარეობაში მოყვანილი ხელყუმბარა და იმ შემთხვევაში თუ ნუ ისიც ზედასართულზე ასვლისას დავინახე, რომ გარეთ სნაიპერები იყვნენ და რომელიღაც სნაიპერს რო გაესროლა და ეს ადამიანი უბრალოდ მოეკლა, ან თუნდაც შეეშინებინა, შეიძლებოდა
შეიძლება და კი არა 100% ფატალურად დასრულდებოდა აბსოლუტურად ყველა. ირაკლი, ანუ ნახეთ გარეთ მობილიზებულია სპეცდანიშნულების რაზმი, თქვენ ამას ხედავთ შიგნიდან, მაგრამ სპეცდანიშნულების რაზმსა და ან 112-სა და ძარცველს თავდამსხმელს შორის არ არის შემდგარი მოლაპარაკების არცერთი ეტაპი და არ იციან რომ მას ხელყუმბარა აქვს გახსნილი. Ამას ამბობთ, ანუ ჯერ სურათი ასეთია თქვენ რასაც ხედავთ. Ami șemdgon modis tkuentan da geubnebat rom dareket sadme sad 112-chi tut amjera televiziashi televiziashi anu rodesats 112-chi arekinebda eubneboda ro movides momlaparakebeli da no anu ikidan jerjerobit aranairi gamokhmaureba ar iqo aravin ar rekavda akidan gamdinare gadatsqita ro mediistvis miemarta mzartsvels da anu radgan chemze შეჩერდა საბოლოოდ ეს ხვედრი დავეკონტაქტე ჯერ ტვ პირველს ანუ დაურეკე ფცადე ყოველ შემთხვევაში რომ დამერეკა და ვერ დაურეკე შემდეგ მთავარ არ მითხრა რომ მთავარი არქი მეცა და ნახე მოუძებნე ფეისბუქზე მთავარი არქი დაურეკე იქაც იქაც ვერ დავეკონტაქტე ვერავის შემდეგ მითხრა რომ მოეწერა მიმეწერა ნიკა გვარამიასთვის ფეისბუქზე მეპოვა ნიკა გვარამია და მიმეწერა მისთვის ასეც გავაკეთე და შემდეგ დავრეკე უკვე თქვენთან იმიტომ რომ გამოხმაურება არ იყო და თქვენ ფეისბუქ გვერდზე მითითებულ ნომერზე უკვე გამომეხმაურეთ თქვენ და ასე შედგა ჩვენი კომუნიკაცია. კი ბატონო, დარეკე ტელეკომპანია ფორმულაში და ის გეუბნებოდათ რას? Раз გთხოვდათ ამ დროს იარაღი მობჯენილი აქვს თქვენზე ამ დროს? Და რა? Არა, ის ზის თავის საბარძელში, ჩემი მიმართულებით უჭირავს ავტომატი, მე ვზივარ მის მოპირდაპირედ და ხა სიტყვა სიტყვით ნამდვილად არ მახსოვს ვის რა უთხარი იქ, მაგრამ ნუ ლაპარაკი დაძაბულობის ხარესკი იყო მაგრამ უნდა ძალიან მაღალი და ნუ მახსოვს რომ მეუბნებოდა რომ აუხსენი რა სიტუაცია აქ. კი ბატონო. პირველი შემდეგ როდესაც დიახ. პირველი ტელეკომპანია ფორმულამ ნამდვილად მე შემსწრევარ თქვენი ზარის პირველი ჩვენ გავიგეთ ამბავი საერთოდ რომ იქ ხელყუმბარა აქვს მომართული ადამიანს და ითხოვს რაღაცეებს მოკლედ. კი ბატონო, ამის შემდგომ მას შემდეგ რაც ჩვენ რასაკვირველია ეს ინფორმაცია დავამუშავეთ, მივაწოდეთ შესაბამის ორგანოებს და მხოლოდ მძევლების დაბლარული ფოტოები გავუშვით ეთერში და ვეცადეთ რომ არ მიგვეცა თავდამსხმელისთვის ტრიბუნა, თუმცა ავწონდავწონებთ საფრთხე, რომელიც თქვენ მძევლებს იქ გემუქრებოდა და გავაკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენი სარედაქციო გადაწყვეტილება ყოფილიყო სასარგებლო ყველასთვის, პირველ რიგში მძევლების სიცოცხლისთვის. ახლა ამის შემდგომ რა ხდება? ირაკლი, თქვენ ტელეფონით უკავშირდებით ყველას და შემდგომ რას აკეთებს ეს ადამიანი? ხო, შემდეგ ანუ იმაზე მთავარ არხზე გამოვიდა ისე რომ შესაძლებლობა მოგვეცა, თავიდან მე ვერც გავაცნობიერე რა ხდებოდა, მაგრამ ვერ მივხვდი რომ ანუ პირდაპირ ეთერში ვიყავით და პირდაპირ ეთერში მკარნახობდა ის მე რა უნდა მელაპარაკა, რაც უნდა მელაპარაკა, მითხრა რომ შემდეგ შემოატარე კამერა მძევლებს და ანახე რა სიტუაციაა, ამ დროს მან ხელი აიფარა თვალებზე. ხო, თვალების გარდა მას ყველაფერი დაფარული ჰქონდა ისედაც და ამ შემთხვევაში თვალებზეც აიფარა ხელი და ეს იყო როდესაც პირველად მთავარის ეთერში. კი ბატონო, აჩვენეთ რა ხდებოდა იქ. მას სურდა რომ ენახა ყველას კადრები, რომ ის სერიოზულად არის განწყობილი, არის ხელში ხელყუმბარით. მოკლედ თავისი დანაპირები, თავისი გეგმები, ასე ვთქვათ, ამცნო საზოგადოებას, რომ არის სერიოზული, პირველ რიგში ხელისუფლებას ალბათ. ამის შემდგომ პირველი მოლაპარაკება როდის დგება, როდის ურეკავენ მას და რა ნომერზე ურეკავენ? თქვენ ახსენეთ დავით ხვიბლიანი, აი ნიკა გვარამია იყო ერთ-ერთი, ვინც ამბობს, რომ მას დაუკავშირდა წყარო, რომელმაც უთხრა, რომ ის იყო ყალბი მძევალი. თქვენ დაგრჩათ რაიმე შთაბეჭდილება, რომ ეს ადამიანები იცნობენ ერთმანეთს? მე არ მქონ არა მაქ იმის საფუძველი, რომ ვიფიქრო, რომ ეს ადამიანები ერთად მოქმედებდნენ. მე ესეთ შთაბეჭდილება არ დამრჩენია.
Ibaton. Pirueli comunicația rodis geba Irakli. Ჯერერთი მადლობა რომ არ დაიბენით იმ ვითარებაში და რაღაც ფორმა კომუნიკაციის მოძებნეთ. Ამის შემდგომ თქვენ არაერთი ასე ვთქვათ არასასიამოვნო შეფასება მოგეძღვნათ Facebook-ში, გაეცნობოდით ამას. Ამაზე გთხოვთ კომენტარს, რა საკვირველია. Ეს მაშინვე ნახეთ კომენტარები თქვენზე, რაც მოყვა. Ara, nu mag momentul în care armina a fost comentariu, bine, ce-am avut magram, nu, ce mi s-a zrit, isrom, ce în Movahefet, tavari se terși, gasul, mag momentul în care, ce mi s-a zrit, am ascundat zalian din nișul, va imita ce mi informații, igegme bodașt urmi, da, igegme boda, madam, igegme boda zala, dobri, mogoare, ba, problemis. Da, este nămduilat, pataluri, ședegebit, tam tavrde voda, auțile blad, tau i hoțe bodit, velani, absolut, urat, vin si cui gavit. Ibatono. Alexandre Galdava, rodis xteba comunicația, i saris momla parakebeli, rogorc moguianebit uigert. Raformit xteba comunicația da rodis shemodis es adamiani, rodis enatsleba mzevlebs. Ეს ადამიანი გამოდის კონტაქტზე იმ ნომერზე, რომელი ნომრითაც დაირეკა 112-ში. Და ნუ რეკავს რაღაც უცხო ნომერი, ეს დავით კუბლიანი ეკითხება ძარცველს. Უპასუხო თუ არა, ის პასუხობს, რომ აიღე ნახე ვინ არის და პასუხობს და ნუ მაშინ მოხდება ძარცველის და Avtandil Galdava, e batono. Comunica, e relico. E batono. Avtandil Galdava, m-a patieta. Mesele mișeau să ahele. E batono. Da, amișem gum, zevali, itchos, nahevar milions. Da, usapt hoga, guanas, vert prens. Amiș. Es gesmit, quen. Hop, irveladas. Irveladas, nahevar milion, iman, tavari se tersia sena. Șemdeg masat, gaume ora. Rom isit xos nakhivar milion. Anu tavidan be isit xos da nakhivar milion. Isit xos. Ara is tviton meramden az makhsovs ekha tsilo baraperi shemeshalos. Am avtandil galdavastan urtiertobis dros is ambobda rom is unda shemovides da mastan daiqon molaparakeba rats sheizleba strafat. Razits avtandil galdava ambobda ro pasukhovda rom is gzashi iqo zugdidisken ar iqo zugdichi da rogorts ki movidoda usobat shemovidoda. Drace, drace, mothon, epses mothon, ebi, mangaj, era ce mi-a zrit în holot tavarisete și piruelat. Ibatono, rodise, ai, tu când tu moiți mine, cacutari, urit, mola para keba, masa da galdava, san vinme șoris, roca is mothon, epsa, epsi, sit hos, puls, vert, prins da usap to coridor, ai mothon, ebi, ce am o calibe buli dialog și moiți mine. Ეს მოთხოვნები, anu, ძარცველს ჰქონდა წარმოდგენა, რომ ავთანდილ გალდავას უკვე მოსმენილი ჰქონდა ის, რაც მან გააჟღერა პირდაპირ ეთერში, anu, ჩემი საშუალებით გააჟღერა პირდაპირ ეთერში, და anu, დარწმუნებული იყო, რომ მას ეს მოსმენილი ჰქონდა, თუმცა რამოდენიმე საათის შემდეგ, როდესაც კვლავ შედგა კომუნიკაცია ავთანდილ გალდავასთან, მან უთხრა, რომ ის საქმის კურში არ იყო, რომ ესეთი მოთხოვნები არსებობდა და რაღაც ვადაც იყო მიცემული მისთვის, რომელიც ნახსენები იყო ტელეარქის ეთერში. Ორი საათი, კი ბატონო. Ორი საათი, ამის შემდგომ რა ხდება? Ეს ადამიანი ტოვებს შტაბეჭდილებას, რომ კარგად მომზადებულია სამხედრო სფეროს წარმომადგენელია თვითონ, ასეთ შტაბეჭდილებას ტოვებს. Შვიდი საათი ხელყუმბარა ხელში ეჭირა და ის არსად არ გასულა იმ ერთ ოთახში იყო მთელი ეს შვიდი საათი? Am să am două dasture, fizic, carga fizicură momzadevului, da, otahidan arsa, dar gasula, helpumbara, ese momartulie, cire helși, aruța e hlebo da e tiheli, gada, când am eu rehelși. Kibaton, rodis, ce modis, zeulepsis, etapa obriva dușuebs, hom? Man zusta dicis, gegma, ramdeni, zeulepsis, irdeba, sabolo, miznistui, se ștabeș leba, cebat, coin. Tiah, tiah, m-am zustat din sudar, am denim zevali și ezloga eșua, tau idanve, ai irveli șemusul idanve, irveli vesartul zeis, am zevit agui condam, am de
Man gaușua, ramodeni mem ze vali romlebit, isini romlebit, sedarbit, handasmulebi, isini romlebit, atkov dar jamtelobis problema konda, nervep se rudzelebda, da, eset halki tavidan me moicila. Șemdeg, etapa privat, kidev ramodeni mi adamiani gaușua, anu oci adamiani avedit, mesame sartulze, da, șegui pana imotaxi romoșis bolum de vikavit, da, oci dan sabolo jamši, rodesacu pe Tanhismul tânăr da autândul galda va schimba sunt multe am droiște supe tormeti tu tămiti adamiani vikavit pchalat. Puli Alex autândul galda va schimba ita na anu ase chanti schimba ita na puli da schimba ita ami schimb dum rachteba. Ana mas mat mudmivat condat comunicația sau rota modio da supe schimba bisken mat condat sa telefonu comunicația. Isit hovda autandil galdava, kiden gaum dinar, tavi da ezgui, atpada na iriga utvalisti nebelișem tvoje bizgan, hovda ro detalura, detkva, sad gai cere bine mancana, rogorm dgumare obași, da kokili tu, arda kokili, care birgia da, ai hovela na ir detals, atahmevda, gam tacebeltan, kiden gaum dinar, ro aravin arda zarale, boli hodam și dovianat gamu soli gavit, ai kide vertala unișnavrom. Am adamianis profesionalism mag, adam toti roli itamasha, imashirom, adamianevi, brau tot halii gadarčini, da, da. Shemo dis, batoni avtandili, shemo akstanha, ami shemo dgom, isușueb darčenil mzevleb, sad staitoveb, holod sams. Ai rogor hteba izzevleb i șercevis procesi, momi revit. Ho, ai, ak, uko e shemidlia, ima zevila parakot. Rad tkven cotati adrem kithet, rad gulis mupsimas rom rodis gavigeme im shavi kampanii shesakheb romeli chems mimarti ko agorebuli. Zustad am adamianebis shercheva mohta imis shemdeg rodesats gaviget rakhteboda garet da me mas utkhari rom ikhidan gamamdinare rad khdeboda chems mimart es gavda zalian politikurad motivirebul anu am problemis მოგვარების პოლიტიკურად მოტივირებულ გეგმას, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო ისეთი, რომ ნუ წასულიყო სპეცრაზმის შტურმზე და ვინც გადარჩებოდა ის გადარჩებოდა და საბოლოო ჯამში ნუ ანუ ლიკვიდაცია მომხდარიყო რამოდენიმე ადამიანის და მათ შორის ჩემიც და შემდეგ უნდა მოენათლათ ეს როგორც რაღაცა ნაციონალური მოძრაობის მიერ დაგეგმილი საშინელება. Ანუ მე ეს ვერსია მქონდა, რა ვერსიაზეც ის ანუ არ იყო, მან გაიზიარა ეს ვერსია საბოლოო ჯამში და მე ვუთხარი რომ ჩემი მასთან ერთად წასვლა შეიძლებოდა საფრთხის შემცველი ყოფილიყო ჩემთვისაც და მისთვისაც და ყველა იმ ადამიანისთვის ვინც ჩვენთან ერთად იქნებოდა. Ამიტომ მითხრა მან რომ აჯობებდა რომ მე მასთან ერთად არ წავსულიყავი. Და ამის შემდეგ ანუ მე მაყურებელს ვეტყვი რომ თქვენ ხართ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი, თუმცა თქვენვე განმარტეთ რომ დიახ თქვენ ხართ ამ პარტიის მხარდამჭერი, მაგრამ ეს არ გიშლით ხელს რომ ბანკში საკუთარი ასე ვთქვათ ბარათის ასაღებად შეხვიდეთ ამ დროს, როცა სამწუხაროდ იქ თავდამსხმელი იმყოფება. ასეთი განმარტებაც ჰქონდათ თქვენ დღეს. კი ბატონო, ანუ თქვენ მას უთხარით რომ თქვენ არ ხართ მისთვის სასურველი მძევალი. Აი, ხვიბლიანი როგორ მიყავს მას, დავით ხვიბლიანი? Ხო, მე ამ დროს ვცდილობდი რომ რაღაცნაირად ჩუმად მიმეწერა ჩემი მეუღლისთვის რამოდენიმე მესიჯი რომ დამემშვიდებინა, რადგან ძალიან ნერვიულობდნენ. Ამ დროს ანუ ვინც ამოხვალთო ესეთი შეკითხვა დაასვა მძარცველმა და ორმა ადამიანმა უთხრა აბა ქალებს ხო არ გაგაყოლებთ და ჩვენ წამოვალთო, ზუსტად მაგას ვერ ვიტყვი ხა რომელმა ადამიანებმა თქვეს ეს, რომელმა ორმა ადამიანმა თქვა და ერთ ადამიანს, ერთ კი არა, კიდე ორ ადამიანს უთხრა რომ შენ და შენც წამოხვალთო თვითონ მძარცველმა უკვე. Თუმცა ბატონი გალდავას აქტიური მეცადინეობით მან მოახერხა რომ 4-ის ნაცვლად 3 ადამიანი წაიყვანა მას და მე-4 ყოფილიყო თვითონ. გამიმეორეთ, ბოდიში ცუდად ისმოდა ბოლოს. Ანუ ხვიბლიანმა თვითონ უთხრა რომ ის იქნებოდა ერთ-ერთი მძევალი?
ეს ბოლო ნაწილი. Davurekot, baton, davurekot, am kit hoaze pasuhim nișnelovania, Iraklis, ce-i tehnicura, mahurebel suetul, irom, am uitura sa telefonul, hangzli, obar, oca, șeuzli, adamian, sisminos, irthel, dare cu ședegat, am itomis canme, urebit ca dare cu asacir, obscholme, salien sa intereso detalii, obscholme, ahla, Irakli cu aratshelia, isam, obscholme, isiho, titkmis bolomde, im sivceși, anu bankși, roca, tavdam schmeli, ucue, hedea. Რომ ავთანდილ გალდავა სამხარეო ხელმძღვანელი პოლიციის უფროსი შედის ფული ადგილზეა და მან უნდა აერჩიოს ძევლები ვის წაიყვანს ირაკლი ახლა გესმით ჩემი ხმა ანუ ერთ-ერთი ძევალი იყო დავით ხვიბლიანი მან შესთავაზა რომ ის იქნებოდა ერთ-ერთი მე მაგას ზუსტად ვერ ვიცი დავით ხვიბლიანი იყო თუ არა კონკრეტულად ის ადამიანი ვინც თქვა რომ მე წამოვალო აბა ქალებს ხوار გაგატანთო აი ესეთი იყო წინადადება თუმცა ვერ ვიტყვი ვინც მას ზუსტად ეს კი ბატონო მასთან ერთად საბოლოოდ რჩება ერთ-ერთი დავით ხვიბლიანი როგორც მოგვიანებით გავარკვიეთ იმიტომ რომ საკმაოდ მწირი იყო ინფორმაცია რომელსაც ჟურნალისტებამდე თითქმის არ მოდიოდა შეიძლება ითქვას საგანგებო უწყებები Bidan am dres informația, mas Mihaus, samim zevali plus Avtandil Galdava. Romelit China, Slert Zeval, Sai Rogor Mohta, Sam Babi, Momi Revit. Tia Avtandil Galdava, Manus Mihaus, sa telefonul Kaushirze, Manu Isu Tanhmev, da, Povel Nabic, Rogor Spithari, Tukwe, da, Mosulis Shemdek, da, Zarcelma, Masut Harom. Nu mai suria eția, pehe șarvalia eția, da, se tipor mit mașie, mă rog, mi starți, mă rog, mă ziara, iar conda. Tan, mă conda, la furgini, romășit, ce s-a zvoit, o tanha, im te rog, este tanha, anu da, de bine, ia takze, da, ma utra, ma naheo, olietile mi se. Celul panșii, șecurebi, o hutițali șecura, i-o mi-a arvit și șignit, ca virdava da sture, butuara, drumez, n-am dulat puli, butuara, tumca, stalian gauda. Dolare bișecurești. Arșia moț, mama, ne stan, ha, albi, arariz, albi, arșia moț, mai stan, ha. Asta e situația în domn. Da, mă, te moț, me bebi. Anu. Ai polietilenis, șecurebi, amuatanina, da, naha, am șehedat, uiton, da, rogor, am ustat, mi-stui sacmari, si, ho, mi-stui srodat, un nebuli, corome, si, ho, isra, sa, mi se luda. Ca să gebi, am și îndrumt cu engișue ben, isit o websam zevlepsta, gamodis, hel cumbarit, hel și sevda, gadab muli, am zevlepta nertat. Tia. Ca să gebia. Irakli, mesmis, metcoen, sakmot, tuli, kneboda, psihologi, ura, dubralot, minda, șega, džame, bino, da, gagi, șwept, madlobarom, momirevit, israci, codit, coen, rasakurule, poliția, sa smo uhebodi, tam, coela pers, es adamiani, argad, mumza, debuli, ho, gegmit, konkretuli, miznit. Coen, sadrat, nahem, coen, interviu, da, nomi, sa, bodi, șwirti, megrula, da, sa ubrob, da, șega, da, șeg. Tia, nu, cartul e cao vrobda, magram ce nu. Ramadan imi ger megrula da smi umartet, razet megrula da bi pasuha. Da, tu ai misi amotsnoba, shegid liat, hmit tundat simptom, romas, cu alperi da parul lui conda, tu ale vis garda, principi. Hmit. Ies, ce mi zlierim, care inam duo dar, are hmit, adam ia nebis amotsnoba, amitom, arvici, tartune buli arava, ragat mims gavsebul, hmas, Şi de leba mi-u xderom, mi-mi zgâb să bolii xmari. Tunca amas, cada trite se ver. Didi madloba. Didi madloba. Romi cavi cu niște umari iraclei me pirul rixi. Moxarul evarom tco enda cu ela zevalik gadarcha da madloba. Kide vertchel avtandil galda wasat romelmat garis gadam zevlis natsulat chai natsula. Aies informația vici cu enam droistuist cu enz me ubne bitromis profesiulad mokmedeb da. Na xotrogorganuit. Tardeba, ești cu el la peri.